პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატსა და იუსტიციის უმაღლეს სკოლას შორის მემორანდუმი გაფორმდა. შეთანხმება მიზნად ისახავს პერსონალურ მონაცემთა დაცვის საკითხებზე ერთობლივი სასწავლო ღონისძიებების განხორციელებას, სასწავლო პროგრამების შემუშავებას, ასევე შემდგომ განვითარებასა და პოპულარიზაციას. მემორანდუმის გაფორმება ქალაქ ბორჯომში მხარეთა მიერ დაგეგმილი ერთობლივი ღონისძიების ფარგლებში შედგა, სადაც პერსონალურ მონაცემთა დაცვის თემაზე კურიკულუმით შემუშავდა კურიკულუმს იუსტიციის უმაღლესი სკოლა მომავალში მოსამართლეთა და სასამართლოს სხვა მოხელეთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში გამოიყენებს. შევთანხმდით ერთობლივი სახის ღონისძიებების ჩატარებაზე, რომელიც ემსახურება სასამართლო კორპუსის მიმართ სხვადასხვა სახის ღონისძიებების ჩატარებას, რომელიც ხელს შეუწყობს ქვეყანაში ერთიანი ევროპული სტანდარტის დამკვიდრებას პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხებთან დაკავშირებით. მემორანდუმის ფარგლებში გამიზნული არის მნიშვნელოვან თემებზე სასწავლო ტრენინგების განხორციელება, კურიკულუმის შემუშავება, რომლის შემდგომ ინტეგრირება მოხდება მოსამართლეების და სასამართლო სისტემის სხვა თანამშრომელთა გადამზადების პროგრამაში.